ბრუნდებით კვლავ დღის კოდის სტუდიაში და გადავდივართ ცეკვიდან იმ თავარ სიურპრიზზე და პრემიერაზე, რომელზეც საუბრობთ გადაცემის დასაწყისში, ევროვიზიაზე კვლავაც მემზადებით საქართველოს სახელით არაჩვეულებრივი არტისტი წარდგება. შარშან არ გაგვიმართლა, იმიტომ რომ არ ჩატარდა ევროვიზია, მაგრამ წელს გაორმაგებული ძალებით, სრულიად ახალი სიმღერით, სრულიად ახალი კლიპით და ახალი აბსოლუტურად ჟანრით წარდგება ჩვენი არაჩვეულებრივი თორნიკე ყიფიანი. სწორედ თორნიკე არის ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი და ნათია უზნაძე ევროვიზიის პროდიუსერი. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირიქით, მადლობა თქვენ და ძალიან გვიხარია, რომ თქვენ გადაცემაში მოხდება ამ ვიდეოს გოლის პრეზენტაცია. აქ უნდა დავანაცო, რომ შეიძლება ძალიან უცებ ჩავჭრათ, ზუსტად 45 წუთზე უნდა გაუშვათ კლიპი პირველ არხზეც და ასევე მთელი მსოფლიო სწორედ აი ამ დროს იქნება. მთელი მსოფლიო ევროვიზიის მთელი ფანები, აუდიტორია ელოდებიან ამ ვიდეო რგოლს და სიმღერას პირველ რიგში, რომელიც თორნიკემ სპეციალურად დაწერა, რადგან დღეს არის ბოლო დღე იმ ქვეყნების, რომლებმაც სიმღერა უნდა წარადგინონ. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი წუთები იწყება ძალიან მალე. მოდით სანამ სიმღერაზე ვისაუბროთ, ალბათ ჯობია მოვისმინოთ და შემდეგ იმ ემოციებზე ვისაუბროთ, რასაც ჩვენ ნახავთ. ტექნიკურ ნაწილზე ვისაუბროთ, როდის არის ევროვიზია, სად ტარდება, როგორი ფორმით ჩატარდება, ვიცით თუ არა დეტალები? დეტალები ჯერჯერობით კიდევ მიმდინარეობს მათი დახვეწა. სწორედ ამ დროს, როდესაც ჩვენ თქვენთან ვიმყოფებით, დელეგაციის ხელმძღვანელი ნათია შენაიარაძე ევროპის მაუწყებელთა კავშირის სხვა წევრებთან ერთად მიმდინარეობს ეხლა მოლაპარაკებები, თუ საბოლოოდ როგორ გამართება ევროვიზია. არის სხვადასხვა სტანდარტები, რომელსაც უნდა უპასუხოს ყველა ქვეყანა. გამკაცრებული არის ზომები. ანუ საბოლოოდ ჯერ კიდევ არ იციან, მაგრამ იმენს ვიტოვებთ, რომ ევროვიზია ჩატარდება და თორნიკეს მოუწევს ბოლოს ევროვიზიის სცენაზე სიმღერა 20 მაისს, როდესაც ჩვენ ვართ მეორე ნახევარ ფინალში სხვა ქვეყნებთან ერთად. თორნიკეს მინდა ვკითხო სიმღერასთან დაკავშირებით, კონკრეტულად ევროვიზიისთვის შეიქმნა ეს სიმღერა, ეს მოთხოვნებში არის თუ არა, რომ აუცილებლად ევროვიზიისთვის უნდა იყოს ეს სიმღერა შექმნილი, თუ შეიძლება რომ ბავშვობაში გქონდეს მაგალითად დაწერილი ეს სიმღერა და არსად არასოდეს არ გქონდეს შესრულებული და ეხლა გააცოცხლო? ხო, ეგ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ სპეციალურად ევროვიზიისთვის დაუწერა ეს სიმღერა 2021 წლისთვის. არის თუ არა ხოლმე? ისე გამოგადგა ევროვიზია, ყოველ წელს ახალ სიმღერას გაწერინებს. საბოლოო ჯამში შენი რეპერტუარი ძალიან მრავალფეროვანია. ნუ რამდენად ვიღოთ, გაჟღერებული არ უნდა იყოს რა, თორე ისე შეიძლება ალბათ რომ ძველი დაწერილი სიმღერაც იყოს. გაქვს თუ არა გამოცდილება ზოგადად მუსიკის წერის? კი, როგორ არა? კი. რა ვიცი, ხანდახან. არა მხოლოდ, მე როგორც ვიცი, ყველაფერი თვითონ გააკეთე, ტექსტის ავტორიც შენახარ, არანჟირების ავტორიც შენხარ. ალიკო ბერძენიშვილთან, ალიკო ბერძენიშვილთან ერთად რეკორდში გავაკეთეთ არანჟირება. ტექსტი, ხო, ტექსტის და მელოდიაც შემი მოფიქრებულია, ასე ვთქვათ. და როგორც ნათიამ დაგვისპოილერა, აბსოლუტურად განსხვავებული ჟანრია, რასაც არ უნდა ველოდეთ თორნიკე ყიფიანისგან. რამგან აპირობა ჟანრის ცვლილება, რა არის სიმღერის ინსპირაცია და რას უნდა ველოდოთ სულ რამდენიმე წუთში? არ ვიცი, რატომღაც ვიფიქრე, რომ წელს ეს სიმღერა უფრო კარგი იქნებოდა ევროვიზიაზე და ესე კონკრეტულად რომ რაღაცის გამო დამეწერა, ესე ნამდვილად არა. თავისით ოიდა, ასე ვთქვათ. ტექსტი ქართულენოვანი, ინგლისურენოვანი? ინგლისურენოვანი არის. და რატომ ინგლისურენოვანი? თუ შეიძლება რომ ეს მოხდეს. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ უფრო გასაგები რო იყოს მრავალი ადამიანისთვის, რახან ინგლისური ენა არის დღესდღეობით ყველაზე პოპულარული თუ ეს გავრცელებული, ამიტომ ვფიქრობ, რომ უკეთესი არის ინგლისურენოვანი რო იყოს. ვინ იმუშავა კლიპზე? კლიპზე იმუშავა ძალიან დიდმა ჯგუფმა. მთელი საზოგადოებრივი მაუწყებლის სტაფი იყო ჩართული თავიდან ბოლომდე. მინდა გითხრათ, ვიდეო რგოლის რეჟისორი არის თემო კვირკველია, იდეები ეკუთვნის თემოს, ასევე ჩვენს ძალიან დიდ ჯგუფს, რომელიც მუშაობდა ამ ვიდეო რგოლზე. თორნიკეს იდეებიც არის ძალიან ბევრი, იმიტომ რომ თორნიკესთან მუშაობა არის ამ მხრივ ძალიან საინტერესო, რადგან ყოველთვის აქვს თავის მოსაზრება, თავის იდეა და მისი, ანუ ყოველთვის ვითვალისწინებთ მის ასრს. ამ შემთხვევაშიც მოხდა სწორედ ასე. ვიდეოკლიპი არის ძალიან მასშტაბური. რამდენიმე ლოკაციაზე მიმდინარეობდა გადაღებები. მინდა აღვნიშნო, რომ უდიდესი მადლობა მარიამ ალექსიძეს, რომელიც თქვენთან იმყოფებოდა, მისი და სიმონაწილეობს.
კეთი ჩხიკვაძემ შექმნა სპეციალურად კოსტიუმები მოცეკვავეებისთვის და ჩვენს არაჩვეულებრივ ნესტან სინჯიკაშვილს კიდე უდიდესი მადლობა, რომელიც ძალიან დაგვეხმარა. მოკლედ დიდი მადლობა პირველად, რომ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ გადაგვეღო ძალიან ორიგინალური კლიპი, რომელსაც ახლა ისილავთ. ისეთი სახელები ჩამოთვალეთ, რომ მე უკვე ფაქტიურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება მართლა ძალიან შტამბეჭდავი და სამახსოვრებელი და იმედია გამარჯვების მომტანი კლიპი. სულ ამბობენ ხოლმე, რომ ეს არ არის საევროვიზიო სიმღერა, ეს არ არის საევროვიზიო ხმა. ეს აზრი მუსირებს შემდგომ კომენტარებში, რა თქმა უნდა, მიდის განხილვა საერთოდ ყველა ასპექტის. არის თუ არა რაიმე გაიდლაინი და გვაქვს თუ არა ჩვენ ახლა რაიმე გარანტია იმისა, რომ ევროვიზიას ვერასდროს ვერ იწინასწარმეტყველებ, ვინ იქნება გამარჯვებული. იმიტომ რომ ყოველთვის ცდილობს, რომ სულ ახალი ჟანრი მომღერალი წამოწიოს და ამიტომ გონია, რომ ევროვიზიას თავის წესები არ აქვს, რომ გინდა თუ არა უნდა იყოს ესეთი მომღერალი, უნდა იყოს ესეთი ვიდეო, უნდა იყოს ესეთი სიმღერა. მთავარია მივიდეს მაყურებლის და მსმენელის გულამდე და ჩემი აზრით თორნიკეს ლევანდელის სიმღერა ყველას გულამდე მივა. ჩემთვის ეს არის. აი, ყველას გულამდე უნდა მივიდესო, ალბათ რაღაც მესიჯი დევს, რა საკურველია, როგორც ტექსტში, ისე მუსიკაში. თვითონ სიმღერას ქვია you. შენ. ვის მიმართავთ კონკრეტულად და რა მესიჯი დევს თვითონ სიმღერაში? არა, ესეთ კონკრეტული გზამილი არ არის. მე შევეცადე, რომ ზოგადი ყოფილიყო ეს სიმღერა, იუ, ნუ რაღაც იგულისხმება მაგაში რაღაც გზამილიც. შენ თუ თქვენ აი მრავლობიჩი გაქვს ნახეთ მხოლოდ. არა, შენ მხოლოდ. იცით რა, მგონი ჯობია ვინც მოусმენს ყველას ეგონოს, რომ მას მიმართავს თორნიკე. ეს არის ყველაზე კარგი მესიჯი სპეციალურად მათთვის მღერის. მე ერთი სული მაქვს ნახოთ ეს კლიპი. ალბათ ესი შემთხვევა, როდესაც არაჩვეულებრივად წარადგენს ავტორი თავად სიმღერას, როდესაც არ ამბობ ზუსტ რეცეპტს, ზუსტ მიმართოს და ზუსტ გზავნილს, ეს ნიშნავს, რომ მართლაც საინტერესო არის ის ყველაფერი, რითაც განაპირობით იყო ეს სიმღერა გაჟღენთილი და ახლა იმედია, რომ შეიყვარებს ჩვენი მაყურებელიც. სულ რამდენიმე წამში ჩვენ გავუშვებთ ამ კლიპს. რა თქმა უნდა, აქვე და კლიპის შემდეგაც კიდევ ერთხელ მინდა, რომ აქედანვე უკვე მოუწოდო მთელ საქართველოს და მთელ ქართველობას, საქართველოს პარკლებს გარეთ, განსაკუთრებით ევროპაში, აუცილებლად უნდა დაუჭიროთ თორნიკეს მხარი. ამ გზით ჩვენ შევძლებთ, რომ მართლაც რომ კიდევ ერთხელ გავერთიანდეთ. ეს არის ალბათ მიმართვა. შენ ყველას შეგიძლია, რომ დაუჭირო მხარი თორნიკეს 20 მაისს ევროვიზიაზე და ვიწყოთ უკვე, განვეწყოთ ფსიქოლოგიურად. დათუნა, როგორც აღნიშნა, ევროვიზიის მოთხოვნები ხანდახან გაუგებარია ხოლმე იქიდან გამომდინარე, რომ გამარჯვებული არზის ხოლმე გემოვნების უმეტესობაში, ადამიანების გემოვნების, აქედან გამომდინარე, რომ ხანდახან იბნევა ხოლმე საზოგადოება, თუ რატომ აირჩა კონკრეტულად ეს მომღერალი პირველ ადგილს. მაგრამ დარწმუნებული ვარ, დღეს გამტკიცდება კიდევ ერთხელ. მაშასე მე მგონი მზად ვართ. პირველი არხის ეთერში კლიპის პრემიერა, თორნიკე ყიფიანი, you. Ocean,
Браво. Браво, браво. Пироди Торникес. Браво Торникес, როგორც შემსრულებელს, браво Торникес, როგორც სიმღერის ავტორს და არანჟირების თანაავტორს და браво მართლაც მთელს შემოქმედებით. ჯგუფს მართლაც რაღაცა სხვა ხარისხის გზავნილია და ძალიან მიხარია. ნამდვილად. ძალიან ნამდვილია. კი. ყველა ის ემოცია, რომელიც ჩანს კლიპში უდავთ. არის თუ არა მოლოდინი იმისა, რომ როგორც წინა სიმღერა იყო ძალიან პოპულარული, ესეც გახდება ასე. იცით რა, აი ეხლა სულ უკვე დაიდო, რამდენიმე წამში დაიდება ეს ევროვიზიის ოფიციალურ ვებგვერდზე და რაც მთავარია, ძალიან გთხოვთ ყველას არ დაგეზაროთ და გააზიაროთ ეს სიმღერა და ვიდეოკლიპი. რაც უფრო ბევრი მაყურებელი ნახავს, აი დათუნამ როგორც აღნიშნა, მით უკეთესია თორნიკესთვის და სიმღერისთვის, იმიტომ რომ ამ სიმღერამ უნდა დაიმსახუროს ბევრი მოწონება. Да, бევრი нахва არის ძალიან მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი შეიძლება რომ იყოს. Ара, განსაზღვრელი არა, მაგრამ ძალიან კარგია, როდესაც მხარდაჭერა არის უკვე მომღერალზე, სიმღერაზე, ვიდეო რგოლზე და აქვე მინდა აღვნიშნო დიდი მადლობა გადაუხატო ევროვიზიის ფან ჯგუფს, რომლებიც აი ყოველთვის გვერდში გვიდგანან, ყოველთვის ქართველებს ეხებათ ზოგადად. ქართველებს, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ქართველები, რომლებიც მართლა ყოველთვის ჩვენს გვერდში არიან და უკვე მათი დახმარების იმედიც გვაქვს კიდევ ერთხელ, რომ სწორედ ისინი იქნებიან ჩვენი ელჩები სხვადასხვა. მე აქვე არ შემიძლია რომ არ ვთქვა ჩემი სუბიექტური დამოკიდებულებაც, მაშინ როდესაც საქართველოს ვარსკვლავის ჟიურიში მე გახდით და თორნიკე გამოდიოდა, რა თქმა უნდა მისი შესრულება, თითეული შესრულება იყო დაუვიწყარი და ის აბსოლუტურად ღირსეული გამარჯვებული იყო ამ კონკურსის. თუმცა მინდა გითხრა რომ დღეს ხელახლა მოიგე ეს კონკურსი, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა შენი როგორც მუსიკოსის რაღაც შემდეგი ეტაპი. არ ვიცი ეს შენ თვითონ ხვდები თუ არა, ეს სტილი ამ შენი ხმა, შენი ხმის ტემბრი ასეთი სიმღერით ნამდვილად ჩემთან კიდევ სხვანაირად მოვიდა. ძალიან მინდა რომ ეს დღესვე დამტკიცდეს გაზიარებების რაოდენობით. მეც მოუწოდებ ჩვენს მაყურებელს რომ ძალიან გთხოვთ გააზიაროთ კლიპი, მოგეწონათ არ მოგეწონათ მაინც გააზიაროთ. ეს ის შემთხვევაა როდესაც უნდა გავერთიანდეთ მთელი ქვეყანა ამ რა თქმა უნდა და ყველაფერთან ერთად მაშინ როდესაც იღებ ამ კლიპს ხარ ბათუმში და კიდევ სამი დელფინიც მოვად შენს მისასმენად, მე მგონი ამით ყველაფერი როგორც კი იგებს თორნიკეს სიმღერის ხმას მაშინ მოწურდებოდნენ ხოლმე ჩვენ. თორნიკე, როგორც მე მგონი სწორად მივხვდი, რამდენიმე ჟანრია გაერთიანებული, არა, ამ სიმღერაში. ეს კონკრეტულად თქვა ჩენი მოთხოვნა იყო თუ ბუნებრივად ესე მოხდა? არა, ბუნებრივად მოხდა. სანამ ტექსტ დავწერდი, ასე ვთქვა, უფრო მელოდია მოვიფიქრეთ რაღაც ეგეთი, პატარა ტელეფონში რაღაც პროგრამა გადმოვწერე კლავიშების და იმაზე ავაწყე და მერე აღმოჩნდა რომ ეს ან ბლუზის ელემენტებზე იყო, ასევე როკის ელემენტებია, რა თქმა უნდა, პოპ-როკის ელემენტებია და რაღაც ისიც არის, რა ქვია. და ჯამში გამოვიდა თორნიკე ყიფიანის სტილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე მგონი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ესეთი სიამოვნებისათვის. რა თქმა უნდა, პირადად მე და მთელი ჩემი სანაცნობო აუცილებლად გიგულს შემატკივრებთ, გავაზიარებთ ყველაფერს, რაც შეიძლება, გთხოვთ ყველას რომ იმისათვის რომ თორნიკემ მიაღწიოს იმ წარმატებას, რომელიც ჩვენი წარმატებაც იქნება, თქვენს ამაში მონაწილეობა მიიღოთ. კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით, წარმატებას გისურვებთ, იმედი მაქვს აუცილებლად და კარგად ჩაივლეს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, არაფერი არ გამომივიდა და მე თქვენს გარეშე მართლა ეგრე არის და უღრმესი მადლობა და იმედია. ჩვენ არ გემშვიდობებით, აუცილებლად გელოდებით მაისში ევროვიზიამდე კიდევ ერთხელ რომ კიდევ უფრო დეტალურად აღხსნათ შენს გულშემატკივრებს თუ როგორ უნდა დაგიჭირონ ხარი, გვერდი, ზურგი და ასევე გელოდებით ივნისის დასაწყისში რომ ერთად აღნიშნოთ გამარჯვება. ძალიან დიდი მადლობა ნათია უზნაძეს, არაჩვეულებრივ თორნიკე ყიფიანს, იმისათვის რომ ჩვენთან ერთად დავით ავადაშვილს, ნატალია ქუდათელაძეს, ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმრებს, ჩვენს მაყურებელს. გემშვიდობებით, დღის კოდი რა თქმა უნდა ხვალ 5:00-ზე შეგხვდებათ. ხვალამდე.